მარნეულში კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. COVID ინფიცირებული პირები ერთი ოჯახის წევრები და სოფელ მარეთის მკვიდრები არიან. ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულის ინფორმაციით, მარნეულში ინფიცირებული პირების 60-მდე კონტაქტი უკვე მოიძიეს და სამუშაოები კვლავ გრძელდება. გუბერნატორის ცნობით, მარნეულში შეზღუდვების ხელახლა დაწესების საჭიროება არ განიხილება. რაც შეეხება ბოლნის შოთა რეხვეშვილის განცხადებით, მუშაობაში ჩატარებულმა კვლევებმა მთელი სოფელი მოიცვა და სოფელში ბოლოს გამოვლენილი 18 დადასტურებული ფაქტებიდან ყველა სამკურნალო დაწესებულებაშია გადაყვანილი. გეტასთანაც სტაბილურია მდგომარეობა და როგორც კი გავა საინკუბაციო ვადები და რისკები მოიხსნება იმისთვის, რომ ეს შეზღუდვები გამართლებული იყოს, მოიხსნას, იქაც ანალოგიურად ყველა დასახლებაში, სადაც ამგვარი რისკები მოხსნილი იქნება, მიღებული იქნება გადაწყვეტილება. რაც შეეხება მარნეულს, მოგეხსენებათ, გუშინ ერთ ოჯახთან დაფიქსირდა 3 დადასტურებული ფაქტი. დღეს სრული მასშტაბით ტარდება მჭიდრო კონტაქტების დადგენა, ოჯახი გადაყვანილია დაწესებულებაში, სადაც ჩაუტარდება მკურნალობა საავადმყოფოში. ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულის შოთა რეხვეშვილის ინფორმაციით, თეთრიწყაროს ადმინისტრაციულ ცენტრში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი სავარაუდოდ 4 ივნისს მოიხსნება. მხარის პირველი პირის ინფორმაციით, თეთრიწყაროში ბოლო შემთხვევა 21 მაისს დადასტურდა, ხოლო ორკვირიანი საინკუბაციო ვადა 4 ივნისს იწურება. შესაბამისად, შოთა რეხვეშვილის ცნობით, თუ მუნიციპალიტეტში დადებითი დინამიკა შენარჩუნდება, თეთრიწყაროს გახსნის საკითხი გადაწყდება. თეთრიწყაროს ადმინისტრაციული ცენტრი 26 აპრილს ჩაიკეტა და მკაცრი საკარანტინო მდგომარეობა გამოცხადდა. მუნიციპალიტეტში კორონავირუსით ინფიცირების სულ 55 შემთხვევა გამოვლინდა. თეთრიწყაროშიც არაერთ გზის ვთქვით, რომ ბოლო დადასტურება იყო 21 მაისს. 21 მაისიდან ორკვირიანი საინკუბაციო ვადა იწურება 4 ივნისს. ჩვენ ვთქვით, რომ ორშაბათის კვირაში აუცილებლად იქნებოდა გადაწყვეტილება და თუ ესე გაგრძელდა, სავარაუდოდ თეთრიწყაროში ხუთშაბათს შეზღუდვები მოიხსნება. დღეიდან 1 ივნისიდან საქართველოში მუშაობის განახლების შესაძლებლობა აქვს ყველა სახის მაღაზიას, დიდ სავაჭრო ცენტრებს, ღია და დახურულ ბაზრობებს და ღია სივრცის მქონე რესტორნებსა და კაფეებს. ყველა ობიექტმა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი სანიტარულ-ჰიგიენური წესები უნდა დაიცვას. რა რეკომენდაციები გასცეს რუსეთის ეროვნულმა სააგენტომ და როგორია ადგილობრივი ბიზნესის პოზიცია. ნანუკა მაღლაკელიძე და მარიამ ხვედელიძე არკვევდნენ. მთავრობის გადაწყვეტილებით დღეიდან ღია ტიპის კვების ობიექტებმა მუშაობა განაახლა, თუმცა კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით საზოგადოებრივი კვების ობიექტებს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული რეკომენდაციების დაცვა მოეთხოვებათ. თერმოსკრინინგი, დეზობარიერები, მომხმარებელთა რაოდენობის შეზღუდვა, სოციალური დისტანცია, პერსონალის მხრიდან ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გამოყენება. ეს იმ მოთხოვნების არასრული ჩამონათვალია, რომლის დაცვაც კვების ობიექტებს მოეთხოვებათ. ობიექტებმა რეკომენდაციების სრული ჩამონათვალის რუსეთის ეროვნული სააგენტოსაგან უკვე მიიღეს. ბიზნეს ოპერატორმა აუცილებლად უნდა განათავსოს დეზობარიერის შესასვლელში, უნდა გამოაკრას ის საინფორმაციო სახის ბუკლეტები. უკეთესი იქნება თუ დაჯავშნა მოხდება დარეკვის საშუალებით, სხვა შემთხვევაში რიგი უნდა დავიცვათ გარეთ დისტანციის შენარჩუნებით. მაგიდები აუცილებლად უნდა იყოს დაშორებული ერთმანეთისგან 2 მეტრის დისტანციით, ხოლო სკამის საზურგეები არანაკლებ 1 მეტრის დაშორებით ერთმანეთისგან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კვების ბლოკში პერსონალმა დაიცვას ერთმანეთისგან სოციალური დისტანცია მუშაობისას და მნიშვნელოვანია გახშირებული წესით ჩავატაროთ რეცხვა დეზინფექცია. TV4 ბიზნეს სექტორის პოზიციით დაინტერესდა ზოგიერთი კვების ობიექტის ღია ნაწილი დღეიდან გაიხსნა. ადგილობრივი ბიზნესის ნაწილმა კი გადაწყვიტა, რომ ობიექტმა მუშაობა ღია და დახურული ნაწილით, ანუ სრული დატვირთვით 8 ივნისიდან განაახლოს. ჩვენი რესპონდენტები აღნიშნავენ, რომ შესაბამისი უწყების მხრიდან გაცემული რეკომენდაციების დაცვა აუცილებელია. მაგიდების შემცირება არ დამჭირებია. ასე იდგა აივანზე მაგიდები, ზუსტად ამ დისტანციით ისევე გავაგრძელებ. სამზარეულოში რამე განსაკუთრებულის დამატება არ დამჭირებია. ის რომ სველი წესით უნდა დაალაგდეს, ის რომ სადეზინფექციო საშუალებები უნდა ვიხმაროთ, ამას ჩვენ ისედაც ვაკეთებდით. პირველი ეტაპისთვის ხსნით გარე სივრცეს. რაც შეეხება შიდა სივრცეს, იქაც დისტანცია მაგიდებს შორის როგორც მოთხოვნა არის, ისი არის, იქაც შემცირება მაგიდების არ დაგჭირდება. არის რამოდენიმე ფაქტორი, მაგალითად ის მაგიდების განლაგება, ხალხის რაოდენობა, რომელიც გარკვეულწილად სავარაუდოდ შეამცირებს კომერციული თვალსაზრისით ჩვენს ფინანსურ მდგომარეობას, თუმცა ეს ჩვენთვის არ არის პირველხარისხოვანი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობა და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველანაირი ზომები დავაკმაყოფილოთ, რაც არის ჩვენი მთავრობის მიერ მითითებული.
პანდემიამ ბიზნეს ობიექტები უამრავი გამოწვევის წინაშე დააყენა, მათ შორის უმთავრესი გამოწვევა ობიექტის დახურვა და თანამშრომლების დროებითი შრომითი ანაზღაურების ან სრული ანაზღაურების გარეშე დატოვება გახდა. ბიზნეს სექტორს რეკომენდაციები არ აშინებს, თუმცა ადგილობრივ ბიზნესში ფიქრობენ, რომ შესაძლოა დღეს არსებული ვითარება და დაწესებული შეზღუდვები მომხმარებლების რაოდენობის პირდაპირ პროპორციული გახდეს და ამ ნაწილზე გარკვეული გავლენა იქონიოს. ძალიან ბევრი სირთულეები იყო, თავისთავად ეს არ არის ობიექტი, რომელიც დიდ მოგებაზე მუშაობს, აქ არის ყოველდღიური შემოსავალი, რითიც თავი გააქვს და თანამშრომლებს ინახავს ხელფასი იხდის. შესაბამისად, ამ გაჩერების შემდეგ ერთადერთი რაც მოვახერხეთ, ეს იყო, რომ იმ დღემდე რაც მუშაობდნენ, იმისი ხელფასი გადავიხადეთ. ჩვენ დავალიანება ხელფასი არ დაგვიტოვებია. აი ამ გაჩერების პერიოდში მე ვერ მოვახერხე, რომ ჩემი თანამშრომლებისთვის ხელფასი მიმეცა, იმიტომ რომ ობიექტი არ მუშაობდა. შესაბამისად არ საიდან შემოსავალი არ იყო. ეს იყო ყველაზე რთული. რა თქმა უნდა, იყო პრობლემები, ყველანი თითქმის შეწყდა ჩვენი სამუშაო დრო და შესაბამისად შემოსავალი, თუმცა ჩვენი კომპანია ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ თანამშრომლებზე ზრუნავდა. ფულად ისახის ერთჯერადი დახმარებები იყო ძირითადად, ვისაც უფრო ყველაზე მეტად უფრო ვისაც უჭირდა რა. აქედან გამომდინარე გადახარისხდა ეს სიტუაცია. დღეიდან მხოლოდ ღია ტიპის საზოგადოებრივი კვების ობიექტები გაიხსნა. მთავრობის გადაწყვეტილებით 8 ივნისიდან ფუნქციონირებას დახურული ტიპის ობიექტებიც განაახლებენ. რეკომენდაციების შესრულებაზე მონიტორინგს კი სურსათის ეროვნული სააგენტო განახორციელებს. როგორ გაკონტროლდება პროცესი? შეასრულებენ თუ არა დაწესებულ რეკომენდაციებს თავად მომხმარებლები და შეძლებენ თუ არა წესების დაცვას კვების ობიექტები. ამ თემით TV4 მომავალშიც დაინტერესდება. ქვეყანაში ორთვიანი პაუზის შემდეგ მაღაზიები, ბაზრები და მოლები გაიხსნა. მომხმარებელს უკვე შეუძლია ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის შეძენა. მთავარი რეკომენდაციები კვლავ უცვლელია და ყველას, ვინც სავაჭრო ობიექტებში შევა, პირბადე უნდა ეკეთოს და სოციალური დისტანცია დაიცვას. სავაჭრო ობიექტებს, რომლებსაც ჩვენ ვესტუმრეთ, გამოსაცვლელი ოთახების დაკეტვის გადაწყვეტილება არ მიუღიათ. თუმცა, როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ირწმუნებიან, ტანსაცმლის მორგების შემდეგ პროდუქცია სარეალიზაციოდ მხოლოდ დეზინფექციის გავლის შემდეგ ბრუნდება. ტანსაცმელი, რომელიც მოისინჯა და გამოვიდა გასახდელიდან და აღარ შეიძინა მომხმარებელმა, აუცილებლად ვუკეთებთ დეზინფექციას. სახელმწიფოს მიერ დადგენილი ყველა ნორმას იცავს, რა თქმა უნდა. ვატარებთ თერმოსკრინინგს, ყველა კონსულტანტს აქვს პირბადე. გასახდელები ფუნქციონირებს, გადაცვლაც ხდება, არ არის ეს პრობლემა. მუშაობა განახლდა ეგრეთ წოდებულ სტამბოლის ბაზარშიც. როგორც ბაზრის დირექტორი აღნიშნავს, გარდა მთავრობის მიერ გაცემული რეკომენდაციებისა, ტერიტორიაზე სოციალური დისტანციის დაცვის მიზნით ვაჭრობის პროცესში კონკრეტული შეზღუდვების საკუთარი ინიციატივითაც დააწესა. მისივე თქმით, მოთხოვნების შესრულების კონტროლის პარალელურად კონკრეტული მითითებები მომხმარებლებისთვის დამაბნეველი ხდება. მითითებები ძირითადად აღარ საუბრობ იმაზე, რომ პირბადე ხელის დამუშავება შემოსასვლელში აუცილებელია ეს დეზობარიერი. ამის გარდა დაცვა საჭიროა ნაკადურობის, რომ აი ჯვარედინი შეხვედრა არ იყოს. ამიტომ ცალკე შემოსასვლელები და ცალკე გასასვლელები რომ ეს არ მოხდეს. შიგნით არის გასახდელი ოთახები, მაქსიმალურად ის ორი ოთახია გასახდელი, რომელსაც დანარჩენი გავაუქმეთ, რომ ეხლა მასიურად არ იყოს ეგეთი, იმიტომ რთულია მაგის დაცვა. იქ დაბრუნებული ტანსაცმლის შემთხვევაში არ იყიდება, აქ აბსოლუტურად უტარდება დეზინფექცია და იმის შემდეგ უნდა ჩამოიკიდოს. ძირითადად რაც ცოტა პრობლემურია ის აი, რომ აი მომსვლელებზე მოხმარებელ ძირითადად რომელიც მოდის, ხშირად არის შემთხვევა, რომ ეხლა პირბადის ჩამოწევა გასაგებია სიცხეა ის არის და აი ცოტა მაგ ხრივ არის ცოტა. ვისაც შეუძლია თვითონ მაგ სახლიდანაც შეუძლია გადააგზავნონ, ჩვენ დოკუმენტებს ვაძლევთ ცნობას იჯარის შესახებ და აქ დასაქმებული რო იყო, ვისაც არ შეუძლია, ჩვენთან მობრძანდება ბუღალტერი ეხლაც არიან და ჩვენ თვითონ ვაგზავნით და ჩვენ რამდენიმე თითქმის დაახლოებით 40%-ის მაინც მოიჯარების გადაგზავნილი გვაქვს უყოლეს და ავტომატურად დაერიცხებათ მაგათ. რუსთაველი მოვაჭრეები ჩვენს კამერებთან მომხმარებელთა სიმცირეზე საუბრობენ და იმ ზარალის შესახებ ყვებიან, რომელიც მათ 2 თვის განმავლობაში უსამსახუროდ დარჩენამ მოუტანათ. როგორც მოვაჭრეები ამბობენ, ტანსაცმელი, რომელიც მარტის თვეში უნდა გაეყიდათ, ახლა დასაწყობებულია, ხოლო უსახსროდ დარჩენილებს სეზონის შესაბამისი ახალი პროდუქციის შეძენა თავიდან უწევთ. ბაზრის მოვაჭრეების დიდი ნაწილი ახლა კორონავირუსის პანდემიის გამო მთავრობის მიერ დაანონსებულ მიზნობრივ სოციალურ დახმარებას ელოდება. ყველა შეტანილი გვაქვს ანგარიშის ნომერი, ჩაბარებულია დირექციაში. და ველოდებით, მაგრამ ჯერ არ არის არაფერი და მე მგონია რომ დროულად უნდა მოხდეს ამის ჩარიცხვა, იმიტომ რომ ჯერ 300 ლარი არაფერი არ არის, მეორე ჩვენ დაცვის ფული ვაგასახდები, მესამე საქონელი შეიძლება
ცოტა მაინც შემოვიტანოთ, ну რაღაც მინიმალური. რომ გავყიდოთ, თორე ეს ძველი საქონელი, ესე თუ იქნება და ამას ახალი არ შემოემატება. აქ ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და ვერც ჩეკს ვერ გადავიხდით. ძალიან ცუდი იყო, ძალიან. და გვირჩევნია რომ ასე თავი დაივიცვათ ყიდველმაც და გამყიდველმაც ძალიან გაჭირვებულ დღეში ვიყავით. რამდენად დაცულად გრძნობენ თავს მყიდველების სავაჭრო ობიექტებზე? კითხვით დღეს ბაზარში მისულ მომხმარებლებს მივმართეთ. გაირკვა, რომ გამოკითხულთა ნაწილი მოთხოვნების შესრულებაზე პასუხისმგებლობას სამოქალაქო თვითშეგნების ჭრილში განიხილავს. ველოდებოდით ბავშვებისთვის ძირითადად ტანსაცმელი მალე უპატარავდებათ. კარგია ეს რო გაიხსნა, მაგრამ საჭიროა კიდე ისიც, რომ ძალიან კაცრად დავიცვათ ყველაფერი. აი თქვენი აზრით რამდენად რთული იქნება სოციალური დისტანციების დაცვა? ეს ხალხზეა დამოკიდებული და ჩვენს შეგნებაზე. პირბადეები და სოციალური დისტანცია თუ იცავენ მოქალაქეები? კი, იცავენ ყველაფერს, რა ვიცი, მე ძალიან მოყოფილი ვარ. ძალიან რთულია ჩემთვის, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვსუნთქავ და ბავშვებისთვის ალბათ დარწმუნებული ვარ რთულია. სამუშაო ადგილებზე დაბრუნებული რუსთაველი მოვაჭრეების პოზიცია ცალსახაა და როგორც ისინი ირწმუნებიან, უსამსახუროდ დარჩენის გამო სოციალური პრობლემების სიმძიმე გაცილებით რთული გადასატანია, ვიდრე ის დისკომფორტი, რომელიც ზაფხულში პირბადეების ტარებასა და ვირუსის პრევენციის მიზნით შემუშავებულ სხვა რეკომენდაციებს უკავშირდება. როგორც შენარჩუნდება უსაფრთხოების სტანდარტები სავაჭრო ობიექტებზე და იქნება თუ არა ყველა რეკომენდაცია დაცული მოვაჭრეებისა და მომხმარებლების მხრიდან, ეს საკითხი ყველაზე კარგად გრძელვადიან პერსპექტივაში გამოჩნდება. დღეიდან ჩვეული რეჟიმით მუშაობა განაახლა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ. მომსახურება შეზღუდული იყო კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით. სააგენტომ მოქალაქეებს მოუწოდებს მომსახურების მისაღებად ადგილზე პირბადით გამოცხადდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს სააგენტო მოქალაქეებს ისეთ მომსახურებას უწევს, როგორიცაა სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობის გაცემა და ავტოტრანსპორტის დეკლარირება. მათ შორის ფიზიკურ პირზე ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა, შენახვის ნებართვის გაცემა და რეგისტრაცია, ასევე ნასამართლობის და სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთა გადმოკვეთის ცნობების გაცემა. მომსახურების სააგენტო ითვალისწინებს საქართველოს მთავრობის რეკომენდაციებს და მოქალაქეებს მოუწოდებს ადგილზე სერვისის მისაღებად გამოცხადნენ პირბადეები. რუსთავის ცენტრალური საავადმყოფოს ემერჯენსის ყველა განყოფილებამ ფუნქციონირება სრული დატვირთვით დღეიდან ჩვეულ რეჟიმში განაახლა. ამის შესახებ TV4-ს რუსთავის ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორის მოადგილემ დავით გოგოძემ განუცხადა, რაც შეეხება კოვიდის მიმღებ ცენტრს. დავით გოგოძის თქმით, სამედიცინო დაწესებულებაში კოვიდის მიმღები ცენტრი იზოლირებულად ცენტრალური საავადმყოფოს ინფექციური განყოფილების შენობაში იქნება განთავსებული. შესაბამისად, კლინიკა ცხელებიან პაციენტებსაც ჩვეულ რეჟიმში მიიღებს. ინფორმაციისთვის რუსთავის კოვიდის მიმღებ ცენტრში ჯამში ამ დრომდე 300-ზე მეტი ადამიანი გამოიკვლეს, საიდანაც კორონავირუსი ცენტრში მოთავსებულ მხოლოდ 2 პაციენტს დაუდასტურდა. ჩვენმა საავადმყოფომ 1 ივნისიდან განაახლა მუშაობა ჩვეულ რეჟიმში. მივიღებთ ყველა პაციენტს, რომელსაც აქამდე ვღებულობდით, თუმცა ცხელების ცენტრი დარჩევა იგივე წესებით, იგივე დაცვით, როგორც აქამდე იყო და მომსახურებით ცხელებიან პაციენტებსაც. ყველა განყოფილება სრული დატვირთვით დამუშავდება, თავის გეგმიური ქირურგიით და ასე შემდეგ. 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა 1950 წლიდან ეს დღე მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში აღინიშნება. წელს 1 ივნისი ქალაქში არატრადიციულად აღინიშნა, თუმცა ქრონიკის ობიექტივმა რუსთავის ყველაზე პატარა მოქალაქეების სახლებში შეაღწია. პატარებმა სპეციალურად TV4-ისთვის დღესასწაულის საერთაშორისო მოტივები გააჟღერეს და გვაჩვენეს თუ როგორ ატარებენ დროს პანდემიის პირობებში. ნახეთ ქრონიკის სიუჟეტში. დღეს 1 ივნისია ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. რუსთაველმა პატარებმა განწყობა საკუთარ დღეს პანდემიის პირობებშიც არ დაკარგეს. ყველაზე პატარა მოქალაქეები წელს ტრადიციულ ღონისძიებებს სულ მოუთქმელად ელოდებოდნენ, თუმცა არსებულმა რეალობამ ქალაქის და მათი დღის წესრიგით შეცვალა. რუსთაველი პატარები ეცადნენ, რომ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს მსოფლიოს ყველა პატარა მოქალაქის ხმა მოგაწვდინონ. გავცხილდით ჩვენს ოცნებებს. მომიშნეთ. არ მაწყენინო. ეთამაშები. შემეკითხე, გამარჯობათ ბავშვებო, მე ვარ ანასტაზია შუკაკიძე, პოლიციელი. პოლიცია გვიცავს ზალადობისგან და კრიმინალისგან.
მათი სურვილები თითქოს ამ უძველესი დღესასწაულის მთავარ მოტივებზეა დაფუძნებული. ბავშვთა საერთაშორისო დღის მიზანი ხომ მსოფლიო საზოგადოების აზრის მობილიზებაა, ახალი ომის საშიშროებისგან მათ დასაცავად, ზრუნვა ბავშვების ჯანმრთელობისა და დემოკრატიული აღზრდისთვის. რუსთავის ბაგა-ბაღების გაერთიანების აღსაზრდელების მიერ მოწოდებულ ვიდეო მასალაში ჩანს, რომ ეს პატარები საერთაშორისო დღესასწაულის მთავარ მიზნებს გულმოდგინებით ასრულებენ. მომავლის გეგმებიც აქვთ და დროის ნაყოფიერად გამოყენება სოციალური დისტანციის პირობებშიც ახერხებენ. მე ახლა გაგაცნობთ პეპერას. პეპერას აქვს ლამაზი ფრთები, 2 ანტენა. კაგახეთი იმეთი გურა და სამეგრეო. ჩემი ყველა შეშობლა საყალა საკათე. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს რუსთავის ყველაზე პატარა მოქალაქეებს ქალაქის ხელმძღვანელი პირები და ბაგა-ბაღების გაერთიანება ულოცავს. ჩემო პატარა რუსთაველებო, მინდა მოგილოცოთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და გისურვოთ წარმატებები და ბედნიერება. განსაკუთრებით მინდა მიულოცო ჩვენს პატარებს, რომლებიც სექტემბერში ახალ სასწავლო პროცესს დაიწყებენ. მინდა გისურვოთ სიყვარული ოჯახის და ჩვენი ქალაქის. ენის უფლებების დაცვის ჭრილში ბავშვთა უფლებები არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი. მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენს ქვეყანას ამ კუთხით ძალიან წარმატებით აქვს ნაბიჯები გადადგმული. 1 ივნისი არის ის დღე, როდესაც კიდევ ერთხელ გვახსენდება, რომ ჩვენს ბავშვებს, პატარებს განსაკუთრებული მოპყრობა ჭირდებათ. ეს არის დღე, როდესაც ჩვენ ყოველთვის მათთან ერთად აღვნიშნავთ ხოლმე. თუმცა წელს უჩვეულო ბავშვმრავლობა არ გვაქვს, როგორც ყოველთვის. მაგრამ ეს არ არის არაფერი იმასთან შედარებით, რომ ჩვენ ისინი ძალიან გვიყვარს, ძალიან ვეფერებით და გვინდა ვუსურვოთ. ყველაფერი კარგი, რაც კი შეიძლება მათ გქონდეთ მომავალში. მინდა მოგილოცოთ ჩემო პატარებო დღევანდელი დღე. ეს დღე მართლაც თქვენია. ჩვენ გვჯერა თქვენი. ვიცით რომ აუცილებლად ისეთი მოქალაქეები გაიზრდებით, ისეთი მოქალაქეები იქნებით, როგორც ჩვენს საქართველოს შეეფერება. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1950 წლიდან მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში აღინიშნება. სამოქალაქო მოძრაობა გავიგუდეთ რუსთავის მეტალურგიულ ქარხანას სოციალისტური მოძრაობის შემდეგ კომუნისტური პარტიისა და მასთან ერთად საბჭოთა კავშირის სიმბოლიკის ჩამოხსნისკენ მოუწოდებს. სამოქალაქო მოძრაობამ ფოტომასალა უპირველეს ყოვლისა საკუთარ Facebook გვერდზე გაავრცელა, სადაც ჩანდა, რომ ნამგალი და ურო საწარმოს ტერიტორიაზე იყო განთავსებული. ადგილზე TV4-ის გადამღები ჯგუფიც იმყოფებოდა. სიმბოლიკა ჩვენმა კამერებმაც დააფიქსირა. ცნობისთვის აღნიშნულ საქართველოს კანონმდებლობა კრძალავს. მარტივი გაგებით სიმბოლიკა საბჭოთა კავშირის დროს მშრომელ მასებს, მუშებისა და გლეხების ერთობას განასახიერებდა. 7 წლის რუსთაველ ნატალი ბიაძეს საზოგადოების მხარდაჭერა სჭირდება ბავშვს უმძიმესი დიაგნოზი ოსტეოგენური სარკომა დაუდგინდა. როგორც ოჯახის ახლობლების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში წერია, მოზარდს სასწრაფოდ ესაჭიროება საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა, რაც კოლოსალურ თანხებთანაა დაკავშირებული. ოჯახის ახლობლების ინფორმაციით მოზარდის საზღვარგარეთ გადაყვანა სასწრაფოა და დაკარგული ყოველი წუთის არისკოა. ვრცელდება ოჯახის წევრების ანგარიშის ნომერი, სადაც სურვილის შემთხვევაში ქველმოქმედების გაღება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. საბანკო რეკვიზიტები ეკრანზე ამითითებული. ასევე სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ დარეკოთ ნებისმიერი ოპერატორიდან ნომერზე 091700177. 7 წლის ნატალის მხარდასაჭერად სოციალურ ქსელში აქტიური კამპანია დაიწყო. გაიმართა საქველმოქმედო აქციაც. მეგობრებო, ძალიან მაგარი, ძალიან თბილ და სიცოცხლეცავსე გოგონას ნატალის ჭირდება ჩვენი დახმარება. ის არის სულ რაღაც 7 წლის, დაუდგინდა ოსტეოგენური სარკომა და სასწრაფოდ საჭიროებს საზღვარგარეთ მისი გადაყვანა, რაც საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. სამწუხაროდ ოჯახს არ გააჩნია ამის ახსრები და მაქსიმალურად ვცდილობთ ოჯახის წევრები, მეგობრები, ახლობლები, ნებისმიერი ადამიანი, რომ რამით დავეხმაროთ, მოგიწოდებთ და ძალიან დიდი თხოვნა გვექნება თვითონ მოქალაქესთან. პირამით შეეძლებათ, თუნდაც სულ რაღაც 1 ლარით, რომ დაგვიდგეთ გვერდით. ეს და სხვა სიახლეები ნახეთ TV4-ის ოფიციალურ ვებგვერდსა და Facebook გვერდებზე, რომლებიც მუდმივად განახლებათ რეჟიმში მუშაობს.
საქართველო პანდემიის პირისპირ. COVID-19 ქვეყანასა და ქვემო ქართლის რეგიონში. მხარი 7-ვე მუნიციპალიტეტი. ყოველდღე 19 საათზე TV4-ის ჟურნალისტები მოგიყვებიან საქართველოსა და ქვემო ქართლის რეგიონში განვითარებული მოვლენების შესახებ. ღია ეთერის სპეციალური გამოშვება TV4-ზე. უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 978. გახდი ქველმოქმედი წითელ ჯვართან ერთად დარეკეთ ნომერზე 16 222 ზარის ღირებულება 1 ლარი. შემოსული თანხა მოხმარდება COVID-19-ის გავრცელების რისკის შემცირებას. ჩვენ ვეხმარებით, თქვენი დახმარებით. Krokobet.com-ზე ყოველდღიური live გათამაშება დაიწყო. ითამაშე რაც გინდა. დააგროვე ბილეთები. დამოიგე წილი 300,000 ლარიდან ყოველდღე. უყურე გათამაშებას ტელეკომპანია ფორმულაზე და Krokobet-ის Facebook-ის გვერდზე. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. ლონდონშიც კი მომიწია სწავლის გაგრძელება იმისათვის, რომ გამეგო პანდემიის დროს როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი. დიახ, უნდა იჯდეს სახლში. თქვენს ჩემო ძვირფასო ადამიანებო, იყავით სახლში, ჩართეთ პოზიტივი და უბრალოდ ისიამოვნეთ სახლში. პოზიტივი. მოძებნეთ თქვენი რეგიონის ყველა საკაბელო ქსელში. რუსთავის წმინდა 13 ასურელი მამის ეკლესიასთან არსებული სამხატვრო სკოლა არტყერა აბიტურიენტებს, მოსწავლეებსა და მოყვარულებს ხატვის შესასწავლად იწვევს. ხატვა, ფერწერა, გრაფიკა, გამოყენებითი ხელოვნება. მისამართი: რუსთავი, მეგობრობის გამზირი ნომერი 8, სამხატვრო სკოლა არტყერა. ტელეფონი 574 711 116. ტექნიკის განახლებული მაღაზია ატომი. საუკეთესო შემოთავაზება, როგორც ინდივიდუალური, ასევე კორპორატიული მყიდველისთვის. სანდო და მრავალწლიანი გამოცდილების მქონე პერსონალი. ჩვენთან შეიძინეთ კომპიუტერული ტექნიკა, მაკომპლექტებლები, ნოუთბუქები, ტელეფონები, პლანშეტები, საბეჭდი მოწყობილობები, პერიფერია, აქსესუარები, სახარჯი მასალები და მრავალი სხვა. ატომში შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი ტექნიკა. ერთგული მომხმარებლებისთვის განსაკუთრებული ფასდაკლება მოქმედებს. მისამართი: შარტავას 17-ია, ლეონძისა და მესხიშვილის გადაკვეთა. ტელეფონი 25 34 34. COVID-19-მა თითოეული ჩვენგანის ცხოვრება შეცვალა. გაგვიჩნდა შიში უცხო ვირუსის და ამ ვირუსის მატარებელი ადამიანების მიმართ. თუმცა მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ კორონავირუსი არ არის ადამიანის არჩევანი. არც ის ირჩევს ადამიანებს რაიმე ნიშნით. ვირუსით შეიძლება დაინფიცირდეს ნებისმიერი, განურჩევლად ეთნოსისა, კანის ფერისა, სქესისა, რელიგიისა თუ ასაკისა. ვირუსით ინფიცირება არ არის სირცხვილი. COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენი საერთო გამოწვევაა. გვახსოვდეს, ჩვენ ვებრძვით ვირუსს და არა ინფიცირებულ ადამიანებს.
Krokobet.com-ზე ყოველდღიური live გათამაშება დაიწყო. ითამაშე რაც გინდა. დააგროვე ბილეთები და მოიგე წილის 300,000 ლარიდან ყოველდღე. უყურე გათამაშებას ტელეკომპანია ფორმულაზე და Krokobet-ის Facebook-ის გვერდზე. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. რა უნდა აკეთო ამ დროში კაცმა? მაგალითად მოიმარაგე ნაზუქი, მოიმარაგე ცოცხალი, გაკიდე ჰამაკი ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში სახლში, წამოწექი და უყურე პოსტივის. დარჩი სახლში და უყურე პოსტივის უკვე ტელევიზორში. პოსტივი. მოძებნეთ თქვენი რეგიონის ყველა საკაბელო ქსელში. მინა შენი ქალაქის რადიოს FM 97.8